Ჩვენ ეს დღესასწაული გვაქვს კათოლიკურ ეკლესიაში 13 საუკუნიდან ძალიან სწრაფად გავრცელა მთელ ევროპაში, მთელ ეკლესიაში. იმიტომ რომ საჭირო იყო ეკლესიაში და ასეთი იყო ხალხში გრძნობა და საჭიროება, რომ აღნიშნოს, რომ ღმერთი არის ნამდვილად რეალურად არსებული ზიარებაში. დღეს ჩვენ ვიარეთ არალში და უდეში. ეს არის ჩვენთვის ნიშანი, რომ ღმერთი არის ჩვენთან, ჩვენს პრობლემებში, სირთულეებში და ასევე ჩვენ სიხარულეებში, ჩვენ ცხოვრებაში. ბევრჯერ გვეზარება ამის დანახვა, რომ არის ჩვენთან და ამიტომ ეს დღე ამიტომ ასევე არის, რომ ჩვენ დავინახოთ მისი მოსვლა და მისი ქოფნა ჩვენს ცხოვრებაში.